To wanna hold your tight. You're dancing through the night. You're swinging now. Make your move, take a chance. Just get on that floor and dance. Don't be cool, don't be slick. You just keep on swinging, keep on swinging, keep on swinging. Ba da da da, ba da da da. Try to hear and play. You move and shake your sexy all the way. You're swinging now. Make your move, take a chance. Just get on that floor and dance. Don't be cool, don't be slick. You just keep on swinging, keep on swinging, keep on swinging. Swing. Make your move, take a chance, just get on that floor and dance. Don't be cool, don't be sleek. You just keep on swinging, keep on swinging, keep on swinging. Ba da da da, da da da. Ან ეთერშია და აი ასეთი ფანტასტიკური გახსნა მქონდა დღეს. ვინც ესენსი არის ჩვენთან ერთად? ლუკა თოფურიას დიდი მადლობა, კლავიში ლუკა თოფურია, ხატია ქორიძე, ბას გიტარა და დრამი სოსო ცაგარეიშვილი. უგრძესი მადლობა მეგობრებო. მაყურებლები მიხვდნენ რომ დღეს ამ თამაშს მელომანს ითამაშებს ქვინთესენსი და მე ნელ-ნელა უნდა დაგპატიჟოთ თქვენ ადგილებზე და პირველი წვლილი ნათია ოქროაშვილი და ლაშა მურბანიძე. Вот дай баут, ткони адгили ай. Тата Окруашвили და Саба ჩაჩარიძე დაიკავებენ ადგილს შუაგულში და ბოლოს ნათია სვანაძე და გიორგი თორაძე. ხო, დაი დაუს ткони адгили. Ай, ასეთი ფანტასტიკური ექსეული ყავს დღეს მელომანში. მიხვდით ალბათ და იცით რომ დღეს ძალიან მაგარი მელომანი გამოგვივა. ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებ თამაში და იმისთვის რომ დავიწყოთ თამაში, მე უნდა აგიხსნათ მოკლედ წესები. ამ არაჩეულებრივ ეკრანზე გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-4 მუსიკალური ბუშტისგან. ქართული მუსიკა, ჰიტები, უცხოური ჰიტები, კინომუსიკა, სიყვარული, სიმღერა სიყვარულზე და ბახვა, სადაც შერეული ჟანრის მუსიკა შეგხვდება, ამიტომაც არის ყველაზე რთული და ამიტომაც აქვს ყველაზე მეტი ქულა იქ მოთავსებულ ბუშტებს. ახლა კი სტუდიაში გაიცნობა მელოდია და ვინც გამოიცნობს ამ მელოდიას, ის დაიწყებს თამაშს. მე წავიდა და ასე რომ ყურადღებით იყავით, წარმატებას გისურვებთ. გაიწევთ და მელოდია სტუდიაში. Elvis on the way you look at me. Elvis on the way you look at me. O is for the only one I see. V is very, very extraordinary. E is even more than anyone that you adore can love. Is all that I can give to you. Love is more than just a game. Two in love can make it. Take my heart and please don't break it. Love was made for me and you. აი ასე, ნათია და გიორგი იწყებენ დღევანდელ თამაშს.
გისმენთ თქვენ ერთ-ერთ პირველ კატეგორიას და არა, არა, ფაქ არ გვინდა ეგრე. ძარქული არ გვინდა. არა, არა. ან ქართული ან ჰიტს. ოკეი, ქართული. ქართული. მიდი შენი მეტი. ქართული ან ჩემი მეტი. ქართული იყოს მესამე ბუშტი. ოკეი. და გასტრეს კი ბატონო ისევ ნათია და გიორგი ეს სიყვარული სიყვარული ამედი სიყვარული ხო ოკეი სიყვარული მეორე ბუშტი უცნობი უცნობი მეორე სამოთხე სიყვარული დაფრინე ეს ეგავია ეს ერევა და მოჭირე სიყვარულია რატომ მიხმობრაგია მეტი გავხსნათ შემდეგი კატეგორია და ეს იყოს კინომუსიკა ბუშტი 2. კინომუსიკა და მივსეთ მეტად. ეს ხორება სიხარულისა. არის ეგ. კარგი, 1 წამი. კარგი, 0 ქულა გაქვთ, არ დაგაკვდებათ არაფერი, ნახოთ მოვისმინოთ სწორი პასუხი. ვიცით. ანკესასი. ყველაფერი უნდა იმღეროთ და ყველაფერი უნდა იმღეროთ, ფანტასტიკურია. თქვენ ირჩევთ ისევ კატეგორიას, ნადია და გიორგი, სულაგად მოვიდეთ. ჰიტ, ხო, ჰიტ, ჰიტები გვინდა, მე უცხოური ჰიტები. ბუშტი 4. 4. გადავა. Michael Jackson is no talk. Remember. Yeah. Do you remember the time we fell in love? Do you remember the time? We used to talk. ბუშტსაც კატეგორიასაც დაყვება. მაგრამ ეს რომელიც გინდა გააგრძელე ახლა მაგას. ბახვა ბუშტი ნომერი 3. აი ბახვა კაია მომწონს. აი. ვაგრძელებთ თამაშს. ნათია და გიორგი ირჩევენ ისევ კატეგორიას. ქართული იყოს მეოთხე ბუშტი. ქართული მეოთხე ბუშტი. უცნობი. შენ არასდროს ნების ხვის იქ. ბატონო, მოჩავს და. და ხოჩოდა თვალები. და ისევ შენ. არი, არი, ორივია, ორივე. საბადო თათაც ჩვენ ირჩევთ კატეგორიას ბუშტს და ჰიტები ისე. ნახოთ რა. ჰიტები. კაი, მოდი ჰიტები. ბუშტი ნომერი 1.
Why we're going to eat? Don't you worry about a thing. Do you? Do you? Sorry, Pasuchi. სიყვარულიო, ანუ კატეგორია სიყვარული. კატეგორია სიყვარული? სიყვარული რაღაცა. აი ეს ეს იგი ხო? ხო, სიყვარული დაფრინავს. არა, არა. ძნელია. ძნელია, სიყვარული, ძნელია. რობი, რობი, ხა? რობი, რობი ხიანი. გისტრე, ძნელი. კი. მოდი ხორცს ადოთ. ჩვენ რაც ისა? კიდევ მოგა გამოისწეს ხო? ქართული ხორცს ადოთ. ჩვენ რაც ისა. მოდი ქართული ხორცს ადოთ, იყოს პირველი. აი. რა არის ხაჭო? ლევა არის, ლევა არის. ლევა. იცი აღარა ვარჩიეთ ახლა რომ არ აქვს პროგრამაში ისეთი სიმღერა ავიღეთ მაგრამ აი Okay train right pa ბახვა პირველი ბუშტი უეჭოლი ვიცით თან. და რა რა რა. White Christmas. Yeah! Bravo! Natia და ლაშა, გისმენთ. აი, მოდი ხიტები ავიღოთ. მაშინ შენ უნდა დააჭირო ხოლმე. დააჭირე. აი, მაშინ თავს არ დავდებ და სხვა რამე არ. კინო მუსიკა იყოს მაშინ. აი, იყოს კინო მუსიკის მეოთხე ბუშტი. Before I put on my makeup, I say a little prayer for you. Forever. Me sound ready. Me merite, ma stay my heart in my hand now. And wonder what dress to wear now. I say a little prayer for you. Forever and ever. Forever, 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 forever
ქართულიანი გამოიცნეს? კი ბატონო. ნათია და გიორგი გისმენთ ისევ. ქართული მეორე ბუშტი, ბარე მამო. ქართული მეორე ბუშტი, ამავწურად ქართული. აი. მიდი, დროზე, მიდი. აი მე, ია გუნდი. ნუკრია, ხო? ნუკრი კაპანაძე არის, ჩვენთან ერთად და აკაპელა. ქვითესენსთან ერთად შეიძლება ნუკრი მოგზანდი. ამ შანს ხელიდან ვერ გამუშიეთ. ია გუნდი. ტონი. კი ბატონო. აი კიდან ისა. აკაპელაზე, კი. ია გუნდი დალანიო. ია შენზე ალანიო. მომწერეთ მავე და დედა. ლა ლა ლა. Bravo! Bravo! Fantastica! უღრმესი მადლობა ნუკრი. არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უნდა შემოგვიერთდეთ. ეს რამდენი კატეგორია დარჩა სულ? ანუ 4 ბუშტი რჩება გავუხეთ თავი, ანუ დარჩა 4 გასახეთი. გირჩევთ შენ ბახვა. ბახვას მირჩევთ. მეორე თუ მეოთხე? აა მეორე. მეორე ბუშტი. დორე ბუდურია, ჩიხმა ხმა ხმა ხალე, ჩიხმა დორე ბუდურია. ბრავო! ჩიმდორე ბუდურია ჩიმდორე ბუდურია და ნუკრი კაპანაძე ისევ შევაგვიერთ და რა თქმა უნდა მადლობა. კიდევ ერთხელ დაგიძახებ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ნუკრი კაპანაძეს, დიდი მადლობა თქვენ და ვაგრძელებთ თამაშს. ისეთი კარგია, რომ მოდი ჩვენ ვიწყებთ თამაშს. გვინდა ბახვა მეოთხე ბუშტი. ორი ბუშტი გაგვცეს. სულ ერთი გახეთქეთ და ნახოთ შემდეგს ვინ გახეთქეთ. აა იყოს ჰიტების მეორე ბუშტი. Harmony, side by side.
piano, keyboard, oh Lord, why no we? Ba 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 da da, ba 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 da da. Ivory, living in perfect harmony, ebony. Ivory, oh, yeah. Living in perfect harmony. Ebony. Bravo. Kada sarevi ko, kena gzelebt tamash, Kino musika Pirveli tu mesa. Raqad raq qis. Mesame iqos. Arda vichi singera, takani aro. დამაგნებელი არანჟირების გამოსვით, მაგრამ ოჯახ გამოიცა. კი არ ვიყობე. დავიწყე არ დაიცინეთ ხო თქვენ. წარმოდგენილი, არმანი შემოტანილი, პატარძი კიდევი დამწვანილი, ჯარაია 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 Браво. Гахეთქილია ყველა გასახეთკი ბუშტი 4 რჩება და შევაჯამოთ ქულები პირველი ტურის პირველი ეტაპი წარმატებით შავა გრიალეთ როგორც ვამბობ ხოლმე 550 ქულა აქვს. ნათიას და გიორგის 360. 380 ქულა აქვს ლაშას და ნათიას 1000 და საბას 180 ქულა. გილოცავთ გადასარევია. ჩაქვალეთ რომ ეფერად და და გადავდივართ მეორე ეტაპზე რომელიც ჩემთვის ყველაზე რთულია ბავშვები მეზობელი ოთახიდან. უსაყვარლესი ბავშვები ამ ეკრანიდან წაიმღერებენ თქვენთვის და თქვენ უნდა გამოიცნოთ თქვენ უნდა გამოიცნოთ ასე რთულია რთულია და საბა ეკრანზე Living in the gangster's paradise Mariami ekranze. Nan nan tell I see that it does the same. Nan you and I we're like diamonds in the sky. You're a shooting star I see. Rihanna. Energy I'm so ready. I saw the life inside your eyes. Tonight you and I we're beautiful. I want to sing the sky. You better know Don't let me down. No, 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 no. Having a good time. Don't stop having a good time. Don't stop me now. Don't stop me now. Don't stop me now. Don't stop me because I'm having a good time. Shooting star leaping through the sky like a tiger defying the laws of gravity. Ახლა კი ალექსანდრა ეკრანზე. We never held that we never need troll. So we just imagine. Just imagine. Nothing I can see but you when you dance. Come on. What's that? Dance. Da bolos Nino ekranze. Na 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 na
Salam ya ya.
ხვრელები აი შენია რო არ დაბრუნდება Salam Musa, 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 და მესამე ეტაპი დარჩა. სადაც თავარი მოზრდილი ადამიანები წაიიღინებენ თქვენთვის, კი ბატონო, ვიღინები. ძალიან საყვარელი ადამიანები და პირველი ქალბატონი დალი ცატავა გასტრო ექსპერტი. America is wunderbar. ახლა კი ნანუკა გოლიაძე ეკრანზე. Na na na. Na na na. Look at me. I'm Misty. Misty. Yes. Look at me. I'm a helpless as a kitten. Madam Sandro Gegechkori ekranze. Da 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 da. Da da da. Aira. Da da da. Da da da. Da da da. Da da da. კარგი, სწორი პასუხი სანდრო ეკრანზე. Cause you make me feel. Cause you make me feel. Cause you make me feel like a natural woman. Oh, baby, what you done to me? ეკრანზე. კარგი. სანდრო ნებიერიძე ახლა ეკრანზე. Na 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 na. ახურო. Yes! ძალიან კარგი. დიდი მადლობა სანდროებს. მადლობა სანდრო. ორივე გიყვარხართ და მოკითხვა. აუ, ჩვენ ძალიან გიყვარხართ. ნუცა სურგულაძე ეკრანზე. Na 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 na. Da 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 da. Da da ფანგულები. Yango. Chefi Nusa. Quand il me prend dans ses bras, il me parle tout bas. დავასრულეთ 9 ციკულა. ნათიას და გიორგი. ნათიას და ლაშას 500 ციკულა, თათას და საბა 300 ციკულა. ცოტა გავყინეთ. გავყინეთ საბა და თათა, მაგრამ არ აუშავს. მოგზანდით შემთან. ჩვენ სულ ცოტა ხანში შემოგერთდებით, თქვენ უბრალოდ დაიწყეთ. მოკლედ ჩვენი სასჯელი არის ცეკვა, როგორც იცით, რაბა და თათა იწებენ და მერე ორი ნათია, გიორგი, ლაშა და მე შემოვუერთდებით. ჩემი დაგძელეთ თამაშს, კი ბატონო. ჩვენ სულ ცოტა ხნით შევისვენებთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა.
საქართველოს ძმინადამ მიწავალაგო ამდენი ხნის უნდა ახავი მოველო ლიბიდო და დიბლიბიდო ლიბიდო და დიბლიდო ლიბიდო და დიბლიბიდო ლიბიდო და ფარარარერარო ლიბიდო ჩუმად ბიყო ხმასარიღებოდა ხარიღებოდა ხარიღებოდა და ხმასარიღებოდა გნეინებით შეიხვეწნენ ხმა ამაიღეო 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 ერთი წლახოთ დიბლიბიდო ხმა ამაიღო ამაიღო და ამაიღო და რამაიღო გნეინებმაც გაიგვირვეს ვახრა ქონია რა ხმა ქონია ვახრა ქონია აი და რარი გიხდება ლოხის ძირას ხარია მოდი და მამიჩე და მიშენ მხარია რაკარაკი ხარა რაკარაკი შუში მარა და მჩგებარე როცა მოგდეგენა ცვალე ძეგლად გადან ხოჭევანგი სუბანაში წუხლი ღამით ასროლაიღო და ხოჭევანგი სუბანაში საქულას დუქანაში საქულას დუქანაში საქულას დუქანაში საქულას დუქანაში ნაიროში ახარა გაიმლო ბიჭობა ჩემი დავადილო რაკარაკი ხარა რაკარაკი კარაკი დამჩგებარე როცა მოგდეგენა ცვალე ძეგლად გადმ გამარჯობა ჩემო Браво! Браво, меломан ისევ ეთერშია შემოგვიერთა ჩვენი საყვარელი განუმეორებელი ნუკრი კაპანაძე, ასევე ყავიში ნინო გულიაშვილი, ბას-გიტარა ხატია ქორიძე და პერკუსია დიტო საყანდელიძე. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. ფანტასტიკური დაბრუნება იყო ჩვენი რეკლამიდან და უნდა გავაგრძელოთ თამაში. ფინალის თამაში, რომელიც შედგება ორი ეტაპისგან, პირველ ეტაპზე ჩვენ უნდა მოვისმინოთ ხუთი ხმა, ქართული ხმა და თქვენ უნდა გამოიცნოთ რა შეიძლება სწრაფად თუ ვინ ვისი ხმა არის, ვის ეკუთვნის ეს ხმა. ეს არ იქნება ნამღერი, ეს იქნება საუბარი და ამიტომ შეიძლება უფრო გაგიადვილდეთ ან გაგიჭირდეთ. უფრო გაგიჭირდეთ. ნახოთ რა იქნება. და პირველი ხმა სტუდიაში. საერთოდ მე ასე მგონია, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ ხელოვნება იქნება კანჩელი ლაშა აუცილებელი საერთოდ მე ასე მგონია შეიძლება მე ვცდები მაგრამ 70 ქულა ლაშას და ანათიას შემდეგი ხმა სტუდიაში ჩემთვის საერთოდ პრიორიტეტი ზოგადად ყველა ის იქნებოდა კულტურა მაინც სუბიექტური ოპტიკა ბატონ პრიორიტეტი ზოგადად კულტურა რატო? კარგი, შემდეგი ხმა სტუდიაში. გენიალური ასეთი შესრულება. ნინო კატამაძე. ნინო კატამაძე. კი ბატონო. გენიალური ასეთი შესრულება ისთვის. შემდეგი ხმა სტუდიაში. საქართველოსი არიან ნიჭიერი და კარგი. სალამე კარგი. Yes. საქართველოსი არიან ნიჭიერი და კარგი ხალხი. ეგრევე იცნობენ და ბოლოს. ბავშვობაში იცი რა იყო ეს გაიწყობა. ჩვენი. აი, ჩავუთავოთ, არაუშავს. ბავშვობაშიც რა იყო ეს განწყობა მახსოვს? ბრავო, აი ასე დაინაცვლეს ხმები და გადამწყვეტი მომენტის ჯერიც დადგა. მე ხელში მიჭირავს 3 ფურცელი. თითო წყულს შეგხვდება თითო და თქვენ რა შეიძლება მეტი სიმღერა უნდა იმღეროთ ამ სიტყვაზე. ამისთვის დროც გექნებათ, რა თქმა უნდა, გამოყოფილი 1 წუთი და ვინც ყველაზე მეტ სიმღერას წაიმღერებს ამ სიტყვაზე ის იქნება მეღმონდელი მელომანის გამარჯვებული, იმიტომ რომ ყოველას ყოფნით 700 ქულა გამარჯვების. ჩვენს. თქვენს ყოფნით? ასე რომ, წარმატებას გისურვებთ. პირველი წყვილი, რომელიც
ფინალს ითამაშებს ნათია და გიორგი იქნებიან, რადგან ყველაზე მეტი ქულა აქვთ. ყველა ენაზე შეგიძლიათ სიმღერა ამ სიტყვაზე წაიმღეროთ. მოკლედ წარმატებას გისურვებთ. ექვსიოს და თქვენ არჩეთ თქვენი. ყვითელს. ყვითელი. და თქვენი სიტყვა არის 1 2 3. მზე. მზე ოთის კარიერა მზე და მზე და მაგ ფურჯუნით ფურჯუნით და არანჟებაია სანზე არანჟებაია სესანები. You're the sunshine of my life. You're the sunshine of my life. აი ეგეც იმუნა დედოფალ. კი როგორ არის? The sun. ფურჯუნითა დილიდან დილი. ეგ იყო. It's more like the sun, the twinkle at night. You are the moon. Michael Jackson's demo version. The sun, sun, some ze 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 პირსი ბასათი ნაგია მზე მზე და მზე სონიშკალე ბარამიანი სული სანდე კვირა მზე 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 Sun, sunny side of the street. The sun is so bright. זה אותי בתוויסה. מרן מועסטרי, צחרה סטורי פסוכים, אגב הרבי. לשדה, נתיה, תכפן חד מאוד. סיסקולי, אומר לי צחרה. רמה. רמה, חוץ שעס מאיר. רמה, רמה. אורי. Night. Silent night, night it was. Night in Tunisia. Night in Tunisia. Zayim gheret, unda zayim gheret. Silent night, holy night. Khamisi chumega, pante, tkui ukwe. Argi tkwam, shagetva. Argi. Day and night. Ego tvare, ego tvare. Jackson is imba. Kibatan. Kide. Gedaga meluk mapuri shownashi. Gedaga meluk mapuri shownashi. Ki. Orit samit. Orit gindat, ra, mojot. Ah! Oh, yeah. That's true. Now, I'm going to tell you story about this. Bolos, Tata, and Sama. Kveni, Sitwa, Ari, Sitra, Kargi. Guli, Tsavida. Guli, I'm going to tell you. I'm going to tell you. My heart will go on. Rogorari. My heart will go on. Chadexa, Guleso. Kibatono. გუსრად მიკლავე სიცოცხლე ნიადისა. In my heart რაღაც ეგეთი არის. კარგი რა. მეგონი კი ამომესავალი. კი ბატონო. რა ქვია? მაი. გულისა და რა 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 რა. დააგე. და მელომანი გამარჯვებული წვილი გიორგი თარაძე და ნადია სვანაძე. საარუნდა მოგეგოთ ჩვენ ყველა გაგვიხარდებოდა მეც და მაყურებლებსაც ვიტყოდო ფანტასტიკური თამაში ძალიან მაგრები ხავთ და ძალიან დიდი მადლობა არაჩეულებს მელომანისტვის 1670 ქულა აქვთ ნათიას და გიორგის რაც იმას ნიშნავს რომ 1670 ლარი თქვენ ხო იცით შეგიძლიათ ითამაშოთ სუპერ თამაში შეგიძლიათ არ ითამაშოთ და გარანტირებულად წახვიდეთ ამ 1670 ქულით საერთოდ. აი გარანტირებულად. თუ ითამაშებს, არ ვიცი, მე ხმარ ვფიქრობ რომ ეს ფული უნდა წავიღოთ, იმიტომ რომ არ თქვა უნდა გაურმაგებს ვაკეთებთ. ყველა ვარენტი. მაგრამ თუ დრო წავაგოთ? არ წავაგოთ. ნერვი არ დამაგრიჯოთ, არ წააგოთ. თუ ზუსტად იცით რომ გაურმაგებთ, უნდა გავაურმაგოთ, ანუ სხვა ხსა არ არის. თამაშობ. ვითამაშოთ. აი ვითამაშოთ. ვითამაშოთ. თამარა, ჩვენ ხოლმე შევქენოთ. პირდაპირ შემოდის ორი ყუთი სტუდიაში. მე გონზე არა ვარ, რომელ ყუთი. აი წამოდი ჩვენ და. ჩვენ შეიძლება მოვიდეთ. რა აქვს ნაი? აბა ნეტა, ნეტა. ჩვენ აქედან დაუძლებთ. ხომ არ გადაიფიქრებთ? არ ნერვი არ დამაგლიჯოთ. ძალიან ნერვია. მე ძალიან დამდო. მინდა რომ წახვიდეთ გამარჯვებული. აი ერთი წამი მაიცადე. თქვენ თქვენი სანხლაზე და რომელი ანუ. არა. მე ავყრი ამ. არა, კაი, არ გვინდა გადავიდე. კაი, გვინდა. ნუ, ეცაკედან მოვა. რომელი? აბა, ფერი უნდა გაგვიხარდეს თუ როგორ? არ ვიცი. ჩემი არის. მე, ჩემ მე რო ვიცოდი, აუცილებლად გიკარნახებ. ვიცი რა, მაგრამ მე ვიცი. ვიცი რა უნდა ქნა თუ ჩახედა. 3-ზე 3-ზე. აკედან მოდი. აკედან მოდი და გახსენი რომ მეცაც. აუ, არ ვიცი, შენ. კაი, ერთი წეთ, მოდი. დედა მითხრა ეგ. ოკეი, ოკეი. მოდი, ყველამ თქვათ, ვის რომელში გგონია და ხმათ უმრავლესობით გადავწყვეტთ და გავხსენით. როუაც თქვა. აკ, ამაში. მეათე თქვა. ჩამახედე რა. აუ არა, გული გამისკდება. ჩავიხედა შეიძლება? მე ეთან გონი. აი. გამაგე! ლე!
თავი უნდა აღნიშნოთ ფანტასტიკური მუსიკალური ნომრით და სცენაზე მხოლოდ კვინტენსე. მე მანამდე გემშვიდობებით, შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. ნახვამდის. Jesus on the line. Please give me Jesus. Jesus on the line. Please give me Jesus. Jesus on the line.